შენ იცი ქალს გრძნობები რატომ უცივდება საყვარელი ადამიანის მიმართ? ალბათ არ იცი. ან შეიძლება იცი. არა იმიტომ, რომ მაგალითად გადაუყვარდა, ან არა იმიტომ, რომ მას უღალატეს, არა იმიტომ, რომ მას ფული არ აქვს, არა, უბრალოდ მას ყურადღება მიაგდა. იგი შეუმჩნეველი გახდა მისთვის. ის, რასაც ქალბატონი აკეთებს ყოველდღიურად, ეს მამაკაცისთვის თითქოს ჩვეულია. რა პრობლემაა, ეს ესეც უნდა იყოს. მისი წარმატება, ყოველი წარმატება მის გვერდით მდგომისთვის შეუმჩნეველია. თუნდაც, როდესაც მას სჭირდება გვერდში დგომა, სითბო, სიყვარული, მამაკაცი არასდროს არ არის მის გვერდით. მისი მეორე ნახევარზე მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა. ქალბატონს ძალიან მცირედი სჭირდება ბედნიერებისთვის. თუნდაც რამოდენიმე სიტყვა, ან თუნდაც ერთი სიტყვა რომ უთხრათ. დღეში ერთხელ, ან თუნდაც კვირაში ერთხელ, რაოდენ მნიშვნელოვანია ის თქვენთვის. ეს ქალბატონი ყველაფერს გააკეთებს თქვენთვის. დაიმახსოვრეთ, ქალბატონის სახეზე და მის თვალებში ყოველთვის ჩანს ის, ვინც მას უდგას გვერდით. როდესაც მის თვალებში ციმციმებს, კიაფობს სიხარულის ნაპერწკლები, ეს მისი ოჯახიდან გამომდინარეა. მერწმუნეთ, ძლიერი ქალი არ იბადება. ძლიერ ქალბატონებს ქმნიან მამაკაცები და ცხოვრება თავისთავად. ამიტომაც გისურვებთ ყველას ქალურ ბედნიერებას და ძალიან დიდ სიყვარულს.